2020 წლის საპარლამენტო არჩევნების სასამართლოს დამოუკიდებლობა და ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე სტივენ ბიგანი საქართველოსგან არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას და მართველი ინსტიტუტების გაძლიერებას მოელის. სტივენ ბიგანმა საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე ონლაინ კონფერენციაზე ისაუბრა სახელწოდებით საქართველო და მისი სამეზობლო. ბიგანის განცხადებით ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები დემოკრატიული განვითარების მიმართულებით კრიტიკული ნაბიჯი იქნება, ის იმედოვნებს, რომ ქართველი ხალხი ძლიერი დემოკრატიის უზრუნველსაყოფად საჭირო ნაბიჯებს გადადგამს. ონლაინ კონფერენციაზე სახელმწიფო მდივნის მოადგილემ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ რუსეთზე ზეწოლა უნდა გაორმაგდეს, რათა სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარება უკან გაიწვიოს. საქართველო ბევრი თვალსაზრისით რეგიონის ლიდერია და ჩვენ მოველით, რომ ჩვენი პარტნიორები თბილისში გააგრძელებენ დემოკრატიული იდეების დაწინაურებას და მართველი ინსტიტუტების გაძლიერებას. წელს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ამ მიმართულებით კრიტიკული ნაბიჯი იქნება. ჩვენ გვწამს, რომ სათანადო პოლიტიკური ნებით ქართველი ხალხი გადადგამს საჭირო ნაბიჯებს უფრო ძლიერი დემოკრატიის უზრუნველსაყოფად. საქართველოს სჭირდება ნამდვილად დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც ბიზნესისთვის თანაბარი გარემოს შექმნის გარანტი იქნება და სწრაფად გადაჭრის მათდავებს. ეკონომიკურად უფრო წარმატებული სამხრეთ კავკასიის რეგიონი და ცენტრალური აზია შედის როგორც შეერთებული შტატების, ასევე საქართველოს ინტერესებში. ასობით სამოქალაქო პირი დაიღუპა და დაშავდა რუსეთის აგრესიის შედეგად, რამაც უნდა დაგვავალდებულოს, რომ გავაორმაგოთ ძალისხმევა იმისთვის, რომ რუსეთს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ბოლომდე შესრულება მოვთხოვოთ, რომ უკან წაიღოს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის გამოცხადება და დაასრულოს საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია. რუსეთმა პატივი უნდა სცეს ყველა მეზობლის და განსაკუთრებით საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. Of all of its neighbors, especially Georgia. სტივენ ბიგანის განცხადებას მნიშვნელოვანს უწოდებენ საპარლამენტო ოპოზიციაში და ამბობენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსგან გამჭვირვალე და სამართლიან არჩევნებს ელოდება. სწორედ ამიტომ ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ შტატები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს განსაკუთრებული ყურადღებით დააკვირდება. სტივენ ბიგანი, როდესაც ამბობს, რომ ის ელოდება სახელმწიფოს დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცება საქართველოში, ის ბუნებრივია გულისხმობს იმას, რაზეც ღიად ისაუბრა საკუთარ სატელეფონო საუბარში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ გიორგი გახარიასთან, როდესაც მან თქვა, რომ ის ელოდება საქართველოში გამჭვირვალე სამართლიან თავისუფალ არჩევნებს. ამიტომ ამ არჩევნებში მართლაც უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება აქვს მისაღები ქართულ ხალხს, ან უნდა წავიდეთ ჩვენი ისტორიული არჩევანისკენ, და ეს არის ევროატლანტიკური გზა, ევროატლანტიკური ინსტიტუტებში ინტეგრაცია, და ან ივანიშვილის ხელით ბოლომდე უნდა გადავიდეთ რუსულ ორბიტაზე. სრული კონსენსუსია საქართველოს მოკავშირეებს და მეგობრებს შორის, რომ ბოლო განსაკუთრებით ბოლო წლის განმავლობაში ის კურსი, რაზეც საქართველო დააყენა ივანიშვილმა, არ შედის არამხოლოდ საქართველოს, არამედ ამ შემთხვევაში შეერთებული შტატების ინტერესებშიც. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოკავშირეები და პირველ რიგში შეერთებული შტატები იღონებს ყველა ზომას, მიიღებს ყველა ზომას იმისათვის, რომ არანაირ ექსესებს და რისკებს არ ქონდეს ადგილი, და ქართველი ხალხის ნება, რაც მდგომარეობს ხელისუფლების სრულებაში და დაბალანსებული კოალიციური მთავრობის მოსვლაში, რომ ამ ნებას პოლგვარი პრობლემების გარეშე შეესხას ხორცი. პოლიტიკური გაერთიანება ლელოს ლიდერები კი თვლიან, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის განცხადება კიდევ ერთი მკაფიო გზავნილი და გაფრთხილებაა საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ უზრუნველყოს დემოკრატიული გარემო. ბიგანის განცხადება არის სრულად მკაფიო გაფრთხილება წინა საარჩევნო პერიოდში ქართული ოცების ანტიდემოკრატიული ხელისუფლების მიმართ, რათა მან რადიკალურად შეცვალოს თავისი პოლიტიკური კურსი და უზრუნველყოს დემოკრატიული გარემო და ინსტიტუტების გაძლიერება საქართველოში. საყურადღებო, რომ ჩვენი ამერიკელი პარტნიორებს უწევთ ღიად საუბარი იმაზე, რომ საქართველოში არ არსებობს ნამდვილად დამოკიდებული სასამართლო და რომ ჩვენ ვერ ვიღებთ დამოკიდებულ გადაწყვეტილებებს უსაფრთხოებისა და ეკონომიკურ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ამ მხრივ ჩვენ გვახსენდება, რომ ამ ხელისუფლებამ ჩაძირა ანაკლიის განვითარების პროექტი, რომელსაც სწორედ აღმოსავლეთის და დასავლეთის შემაკავშირებელი კვანძი უნდა შეექმნა. ანაკლიის და სხვა პროექტების მიზანმიმართული გაჩერებით ამ ხელისუფლებამ პირდაპირ შეუწყო ხელი რუსული პორტების ეკონომიკურ ინტერესებს. შესაბამისად, ეს ხელისუფლება არ და ვერ მიიღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს, ვერც ეკონომიკური და ვერც უსაფრთხოების მიმართულებით. კონფერენციის ფარგლებში სიტყვით გამოვიდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანმა პარტნიორ სახელმწიფოებს მოუწოდა
საქართველოს ოკუპაციის საკითხი ევროპული უსაფრთხოების დღის წესრიგის უპირველეს თემად აქციონ. ჩვენ ძალიან საინტერესო დისკუსია ჰქონდა ამერიკა საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობაზე, რეგიონში არსებულ უსაფრთხოების სიტუაციასთან დაკავშირებით, ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მდგომარეობაზე. ჩვენ კიდევ ერთხელ მივიგეთ ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერა ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. აღინიშნა, რომ აუცილებელია რუსეთმა პატივის წეს საერთაშორისო სამართლის ნორმებს და პრინციპებს, პოზიტიურად შეფასდა საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც ხელშეუწყობს საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას, გამჭვირვალე დემოკრატიულად, ეუთოს სტანდარტებთან და პრინციპებთან სრულ შესაბამისობაში. ონლაინ კონფერენციაზე მხარეებმა კორონავირუსის პანდემიაზე ცისაუბრეს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილემ პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები შეაქო და აღნიშნა, რომ მასზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა საქართველოს ძალისხმევამ შეერჩერებინა საშიში ვირუსის გავრცელება.